Кобулети туристული სეზონისთვის ემზადება. მოესწრება თუ არა ზღვისპირა ქალაქში ინფრასტრუქტურის მოწესრიგება გაურკვეველია. ცენტრალურ ქუჩებზე დამტრეულია მოსაცდელები. მოუწესრიგებელია ქუჩების მიმდებარე ტერიტორიები და ზღვისპირა ზოლი. მუნიციპალიტეტში კი ამბობენ, რომ ამ ეტაპზე დაზიანებული მოსაცდელების მონიტორინგი მიმდინარეობს. ასე გამოიყურება ტურისტული ქალაქის მთავარი ქუჩა. აღმაშენებელზე თითქმის ყველა მოსაცდელი დაზიანებულია. მოუწესრიგებელია ზღვისპირა ზოლიც. რამდენიმე წლის წინ დამონტაჟებული მოსაცდელების შუშები მალევე დაზიანდა. ბოლო დითთოლობის შედეგად კი მხოლოდ რკინის კონსტრუქციები დარჩა. მიტოვებულია სტეკლო არ არის, დასაჯდომი არ არის და ასე თუ ქარია და წვიმა არის, ხომ კაი და კაი. ვერსად ვერ შეხვალშით ისე წვიმს იქაც. ტერიტორიის დასუფთავებს და ვასუფთავებს მეგაცოლია. ჩვენ მოპირდაპირედ ვასუფთავებს ჩვენ. ბაღი თვითონ არ სუფთავდება. ბაღის ტერიტორია არ სუფთავდება. ქალაქ ქობულეთის მცხოვრებლები ქუჩების გაჭიანურებულ რეაბილიტაციასაც აპროტესტებენ. როგორც აღმოჩნდა, კომახიძის ქუჩა 3 წლის წინ გადაითხარა, თუმცა არაერთი დაპირების მიუხედავად სამუშაოები დღემდე არ დასრულებულა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის გამო ტურისტების მიღებას ვერ ახერხებენ. ჩვენ 3 წელია გვაწუხებს, ადრეც გვაწუხებდა, მაგრამ 3 წლის უკან დაიწყეს ამ გზის პროექტირება. როგორც იქნა შარშან დაიწყეს, ისევ გადაითხარა, დაანგრიეს ქუჩა. ერთ დროს გამოჩნდა მშენებლები, მაგრამ მიატოვებენ, მოვა ზამთარი მოვიდა. საშინელი მდგომარეობა, ეხლაც ნახეთ რა მდგომარეობა ქუჩაზე. წვიმების დროს არის ძალიან საშინელი წყლიანობა, ხა ვერ გაივლის ადამიანი გზიდან მეორე გზამდე, ანუ მანქრებსაც უჭირთ გადაადგილება, იმიტომ რომ ტალახი გროვდება ჩვენ ქუჩაზე. ქობულეთის გამგეობაში პრობლემების შესახებ ინფორმაცია აქვთ, თუმცა მათ გადაჭრას არ ჩქარობენ. გამგებლის მოადგილე ამბობს, რომ ამ ეტაპზე დაზიანებული მოსაცდელების აღრიცხვა მიმდინარეობს. რეაბილიტაცია კი ამის შემდეგ დაიწყება. ხება სანაპირო ზოლში არსებულ ანტისანიტარიას რატი მეგრელიძის ინფორმაციით ტერიტორია წლების წინ ერთლარად გასხვისდა. ინვესტორმა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები არ შეასრულა, მაგრამ მუნიციპალიტეტი პრობლემას ვერ ჭრის. ვალდებულებს სრულებას ბიუჯეტში, რომ გამოყოფილი იყოს დახმები და აღდგენილი იყოს და დაუბრუნდეს ძველიერ სახეს ვთქვათ გაჩერები. პარკები და მწვანე ზოლები არის ის ზოლები, რომელიც გარკვეული წლების უკან დაიცა ერთლარად და დღემდე ჩვენ არ ვიცით რა ხდება და როგორ უნდა მოხდეს ამ ტერიტორიებზე, რა უნდა განთავსდეს. ძალიან გვიძნელდება ურთიერთობა იმ ადამიანებთან, რომლებიც დღემდე არაფერს არ აღშენებენ, დღემდე ვერაფერს ვერ აკეთებენ. რაც შეეხება კომახიძის ქუჩას, რატი მეგრელიძის განცხადებით სამუშაოების გაჭიანურება ტენდერში გამარჯვებული კომპანიის ვალდებულებების შეუსრულებლობამ გამოიწვია. გამგებლის მოადგილე ირწმუნება, რომ ტურისტული სეზონის დადგომამდე აქ ყველა სახის სამუშაო დასრულდება.